ხაშურის მუნიციპალიტეტი უცხოელი ტურისტებისთვის არც ისეთი მიმზიდველია. მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტში არაერთი ისტორიული ძეგლი, ამის შესახებ უცხოელ ვიზიტორებს ინფორმაცია არ აქვთ. შესაბამისად, ისინი ამ ადგილებში ტურებს არ აწყობენ. ადგილობრივების ნაწილი ამბობს, რომ ქალაქში უცხოელ ტურისტებს ხშირად შეხვდებით. ნაწილს კი მიაჩნია, რომ დამსვენებლები ხაშურს მხოლოდ სატრანზიტოდ იყენებს. ტურისტები როგორ არ ჩამოდიან ისრაელიდან. ხედავთ აგერ რომ მიდიან გზაზე თორე გაჩერდებიან და ათვალიერებენ აქავრობასაც. სხვა თვითონ ხაშურში რომ დაისვენონ და ისე სანახაობები არაფერი არ არის. და თქვენი აზრით რატო არ ჩამოდიან ხაშურში ტურისტები? რა არის სანახავი ხაშურში, რაზე გამაკებია და ნახულობენ აგერ. ზაფხულის განმავლობაში განსაკუთრებით ხშირია ებრაელი ტურისტები, არიან აგრეთვე უკრაინიდან, პრიბალტიკიდან, არიან აგრეთვე საფრანგეთიდან, გერმანიიდან. ეს ზაფხულის პერიოდში კი, რა თქმა უნდა, აქ ტრანზიტით არიან, ეხლა დასათვალიერებელი შეიძლება ისეთი ისტორიული ძეგლები ჩვენთანაც ბევრია, მაგრამ ნახულობენ ალბათ, რა თქმა უნდა, ტრანზიტით ძალიან ბევრნი არიან. არიან კერძო მანქანებით, რასაც ვხედავთ ჩვენ, ეს არის ირანელები, აზერბაიჯანი, თურქეთი ძირითადად. ხაშურის ახალგაზრდული თვითმმართველობის თავმჯდომარე ამბობს, რომ ტურისტების არარსებობა მუნიციპალიტეტში მათ არაინფორმირებულობას და ტურიზმის განვითარების კუთხით სამუშაოების სიმცირეს უკავშირებს. თინა მახათაძე თვითმმართველობის წევრებთან ერთად ხაშურის ტურისტული პოტენციალის გაზრდას გეგმავს. მათ უკვე მოინახულეს სალის ციხე და მომავალში სხვა ისტორიული ძეგლების დათვალიერებას და სურათების ინტერნეტ სივრცეში განთავსებას აპირებენ. ხაშურის მუნიციპალიტეტში არსებობს უამრავი კულტურული ღირებულებების დანიშნულების ძეგლები, თუმცა მათ აკლიათ გარკვეულწილად პოპულარიზაცია და პიარი, რადგან თითქმის ხაშურში არ არსებობს ტურისტი მოვიდეს და დაათვალიეროს ეს კულტურული ღირებულების დანიშნულების ძეგლები. ჩვენი ორგანიზაციაში არსებული ახალგაზრდები გეგმავთ გავაკეთოთ უფრო მეტი პოპულარიზაცია ქალაქ ხაშურში და მის შემოგარენში არსებული კულტურული ძეგლების გადავღოთ ფოტომასალა, გავაკეთოთ ამის ელექტრონული ჯერ გამოფენა, თუ შესაძლებლობა გვექნება, მე გავაკეთოთ ასე ვთქვათ გამოფენა. ხაშურის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ადგილობრივი ტურიზმის განვითარება მათი პრეროგატივა არ არის და ამაზე ეკონომიკის სამინისტროს ზრუნავს, თუმცა ადგილობრივ მთავრობას ამ კუთხით გარკვეული გეგმები აქვს. რაც შეეხება დაინტერესებას, ანუ ტურიზმის თვალსაზრისით, მოგახსენებთ, რომ ჩვენ გვქონდა ძალიან საინტერესო სიუჟეტი პირველ არხზე ჩვენი მუნიციპალიტეტის შესახებ, სადაც განხილული იყო სხვადასხვა საკითხები და მათ შორის ის ტურისტული პოტენციალიც, რაც ჩვენს მუნიციპალიტეტს აქვს და ეს ჩვენი ინიციატივით განხორციელდა. გარდა ამისა, ძალიან მალე გაკეთდება აქ საინფორმაციო კიოსკი, სადაც იქნება ინფორმაცია ჩვენი მუნიციპალიტეტის შესახებ, ეს ადმინისტრაციულ შენობაში მოხდება. მათ შორის ჩვენი ისტორიის და იმ საინტერესო ადგილებისა და ღირსშესანიშნაობების შესახებ, რაც არის ჩვენს მუნიციპალიტეტში. ქალაქი ხაშური ისტორიულ წყაროებში პირველად 1693 წელს მოიხსენიება. მუნიციპალიტეტში უამრავი ისტორიული ძეგლია. აქვეა მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, სადაც რამდენიმე ასეული ათასი ექსპონატია დაცული. ხაშურში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეკლესია, მონასტრები და ციხეები. დასვენების მოყვარულებს შეგიძლიათ ქალაქში არსებულ რამდენიმე სკვერს მიაშუროთ. ან სულად ცენტრალურ მაგისტრალზე ჰამაკი შეიძინოთ და სურამში გაემართოთ. აქ თქვენ ზაფხულის ცხელ დღეებს სასიამოვნოდ გაატარებთ.